ჯარიმებ, რომელიც სამწუხაროდ ერთ-ერთი ხელწერა გახდა ქართული ოცნების ტოტალური ზრდა ყველაფერი ჯარიმის. მანქანის პარკირების ჯარიმას ზრდით, წითელი ხაზი, ღერძულა ხაზის გადაკვეთას ზრდით, აქციას ზრდით, ყველაფერი ჯარიმას ზრდით. აი, ბატონო გივი, რა მაინტერესებს, თქვენთვის 5000 ლარი კაპიკებია? Ეს 5000 ლარი რო მოგაგდა დააბერტყებთ ამ ადმინისტრაციულ კოდებში 1500 ლარი, 3000 ლარი, 500 ლარი. უმძიმეს გაჭირვებაშია ხალხი. Და ეს საიდან მოგაქვთ? აი საიდან მოგაქვთ ეს ციფრები რო არახუნებთ ამაში? 5000 ლარი რატო? აი რა რაზე დაყნობით? შემოსავალი გაეზარდა ხალხს. ხელფასი, ხელფასი რამდენია, იცით? იცით რომ ქვეყანაში 400000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, რომლის გამომუშავება თვით დასაქმებიდან შინამეურნეობაზე არის 157 ლარი. ევროპული სტანდარტი ერთ-ერთი არის, რომ ადამიანების შემოსავლებთან თანაზომად იყოს ჯარიმები. ჯარიმა თუ ციხეზე უარესია, ის ჯარიმა კი არ არის, ის არის მკვლელობა ოჯახის. იმიტომ რომ 5000 ლარს ვაჯარიმებ, ამას მოყვება მერე დაყადაღება მთელი მისი ქონების, ამას მოყვება საბანკო ანგარიშების დახურვა და რამდენია ასეთი სამწუხაროდ იმ კატასტროფულ შავსიაში შეყვანილი ადამიანები. ელემენტარულად, აი ესე ხო არ არის რომ მე მინდა დღეიდან 5000 ლარი დაგაჯარიმებ, ვიღაცას 1500-ზე სამეთ რო ისურით ამ ჯარიმებს. გეკითხებით, რაზე გათვლით რა, აი რაზე გათვლით, რაზე გათვლით მოგაქვთ 5000 ლარი? 5000 ლარს სამთვიანი და ექვსთვიანი პატიმრობა ურჩევნია ხალხს. სადაა ხალხს 5000 ლარი? ო, ქართული ოცნების ელიტისთვის 5000 ლარი არაფერია ხა. ჩარტერში მილიონებს იხდიან და 5000 ლარი ალბათ ერთ ბოთხვინოში იხდით 5000 ლარს. კიდე მოკლედ ამ ჯარიმებთან დაკავშირებით რა. წინადადება არ დაუყენებია თოთა. აჰა, გაძლევ წინადადება. შევამციროთ მოდით ეს 5000 ლარიანი ჯარიმა რა. აი კიდე გასარკვევია როგორ ეწერა, მაგრამ 5000 ლარიანი ჯარიმა შევამციროთ. და მეორე, დღეს რაღაცა ბევრ შეზღუდვებზე ხართ გადასული. აგერ ბატონმა შალომ მასკნა გამოაცხადა რომ სერგო ჩიხლაძემ კომენტარი აღარ მისცესო ჟურნალისტებსო ლაშა დიაროვზე და გიორგი ხაბურზანიაზე ამ სტრატეგია აღმოშენებელს ნამეტანი გვესხმით რა და მე ერთი წინადადება მაქვს ბატონ შალვა. რადგან კითხვებზე მოხსენებლები არ პასუხობენ ხოლმე, მოდით რთულ კითხვებთან დაკავშირებით, თუ ოპოზიცია სწავს, კიდე ერთი ჯარიმა დააწესეთ, ხო? აი მაგალითად, რთულ კითხვას თუ დასვას ოპოზიციის წარმომადგენელი, დააწესეთ ჯარიმა, რომ რთული კითხვა არ დასვას არავინ. რა ვიცი, მართლა იმა კომიკურ და ძალიან ძიმე სიტუაციამდე მივდივართ უკვე ამითარებაში რა. რაც ახლა არის, რას ფიქრობ ბატონო გივი, იყოს რთულ კითხვაზე ჯარიმები ასევე დაწესებული?